Ο Ασαμαρχός, ο Πλεύρης Κούτχη, το ζητάει ψήμα εσείς, Σακμής Κανχελουά, Στρασβουργής Ασαμαρχός. Განსხვავებული პოზიცია აქვს სახელმწიფო ბრალდების წარმომადგენელს. მათი ინფორმაციით, ანუ მერაბიშვილის ბრალეულობა ბოლო 9 თვის განმავლობაში ყველა მოწმემ დაადასტურა, რომლებიც მათ დარბაზში წარმოადგენეს და ასევე ყველა მტკიცებულება, რომელიც მათ გამოაქვეყნეს, სწორედ მერაბიშვილის ბრალეულობას ამტკიცებს. ეს არის სახელმწიფო ბრალდების პოზიცია. რომელ ბრალეულობის გამორიცხვაზე შეიძლება ვისაუბროთ? დაცვის მხარის ტაქტიკაში, როცა ამ სადამსჯელო ოპერაციას კანონიერად აფასებენ უარგუმენტოდ, უსაფუძვლოდ მტკიცებულებების გარეშე. რა თქმა უნდა, მათი პოზიცია ვერ იქნება გაზიარებული სასამართლოს მხრიდან. არ არსებობს პრეცედენტი ასეთი სადამსჯელო ოპერაცია ასეთი ტრაგიკული შედეგებით, რომ შეფასდეს კანონიერად. ის ფაქტი, რომ სტრასბურგმა რაღაცა მიიღო, ეს რა თქმა უნდა არაფერ კავშირში არაა იმ სადამსჯელო ღონისძიებასთან, რაც მოხდა 26 მაისს. დღევანდელ პროცესზე მოსამართლის წინაშე დასკვნით სიტყვას 26 მაისის საქმის მთავარი ბრალდებული ბანო მერაბიშვილიც იტყვის და ამის შემდეგ უკვე რეპლიკისთვის დაეთმობათ დრო მხარებს. შესაძლოა დღესვე გამოიტანოს მოსამართლემ 26 მაისის საქმეზე განაჩენი, ამის მოლოდინი მხარებს აქვს, თუმცა მოსამართლეს ვადა განაჩენის გამოცხადებისთვის აქვს ხვალ დღის ბოლომდე. ეს ხო დავით ქაშიაშვილი ვანო მერაბიშვილის სასამართლოს დეტალებით.